თეოლოგიაში ზურფასებო ჩვენ თეოლოგიას უпроსორად არ უნდა უყურებდეთ ფრაგმენტულად. უნდა უყურებდეთ სისტემატიურად. ასეთი მცნება არსებობს თეოლოგიაში, სისტემატიური თეოლოგია. როდესაც შენ წმინდა წერილს ღმერთის სიტყვას ხედავ როგორც ერთი მთლიანი მრავალი სხვადასხვა თემით. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა ზურფასებო, არიან ადამიანები, რომლებიც აი მაგალითად ერთ თემაში გაერკვევიან ხოლმე და მეორე თემა რომ არ ესმით ხომ, აი ერთი თემის გამო მეორეს ან არ უყურებენ, ან არასწორად უყურებენ. და ამის გამო არის ხოლმე რომ მრავალი ადამიანი ზიანდება. ჩვენ უნდა უყურებდეთ წმინდა წერილს როგორც ერთ მთლიანს. და იცით აი ამ სიტყვაში წმინდა წერილში ხო ძველსა და ახალ აღთქმაში ძალიან ბევრი მრავალი თემა არის. და ყველა თემა არის მშვენიერი. აი ძალიან ვამბობდით ეხლაც მინდა გავემეორო. მე ძალიან მიყვარს თემა ახალი ქმნილება ქრისტე იესოში. და აი პავლეს დამოკიდებულება რომელთა მეშვიდე თავში ის ლაპარაკობს, ბევრს საუბრობს იმაზე, რომ კეთილის გაკეთება მსურს, ბოროტი მეტმასნება და ამბობს, რომ ვინ დამიხსნის უბადრუკი ადამიანი ვარ, ვინ დამიხსნის ამ ცოდვის სხეულისაგან. და ნახეთ, მერვე თავში უკვე პავლე იწყებს როგორც ახალი ქმნილება ლაპარაკს. ის ლაპარაკობს თავის თავზე, როგორც რჯულის ქვეშ მყოფი, იმიტომ რომ უნდოდა თავისუფლება და რჯულს არ შეეძლო მისი განთავისუფლება. რჯული მიუთითებდა ცოდვისკენ. მაგრამ ნახეთ, პავლე მოციქული მერვე თავს ისე მშვენივრად იწყებს და აი პირველი რამოდენიმე მუხლი ამბობს, რომ სიცოცხლის სულის რჯულმა მე გამანთავისუფლა ცოდვისა და სიკვდილის კანონისაგან. აი პეტრეც კარგად ამბობს, რომ ჩვენ ღვთის ბუნების, ღმერთის აღთქმებით, ჩვენ ღვთის ბუნების თანაზიარნი გავხდით. და იცით რომაელთა მერვე თავის მეათე მუხლი მიყვარს ძალიან. მოციქული პავლე ამბობს, რომ აი რახან მიყვება, ისე კარგად მიყვება თავის თავს როგორ იყო მეშვიდე თავში, როგორც ძველი ადამიანი, სიცოცხლის სულის ჯულმა როგორ გაანთავისუფლა, ახალი ქმნილება არის ახლა ის ქრისტე იესოში და მეათე მუხლში ამბობს, რომ ეს ყველაფერი რომ მოხდა ახლა, ნახეთ რას ამბობს, სხეული, ხორცი, მკვდარია ცოდვისთვის, ხოლო სული ცოცხალია სიმართლისთვის. პავლე ძალიან ბევრს ლაპარაკობდა თავის თავზე, როგორც ახალ კაცზე. გახსოვთ პავლე რას ამბობდა, რომ მე ქრისტესთან ერთად რავალო, ჯვარცმული ვარ და ჩვენ კორინთელებს ეუბნება პავლე მოციქული, რომ ვინც ქრისტეშია, ის ჩვენ, ის მრავლობითში ლაპარაკობს, ის არა მხოლოდ მაშინდელ მორწმუნეებზე ლაპარაკობს, ის ლაპარაკობს ყველა იმ ადამიანზე, ვინც მიიღო იესო ქრისტე პირად ხსნელად, ძველმა განვლო, ახლა ყოველივე ახალია, ჩვენ ახალი ქმნილებანი ვართ ქრისტე იესოში. ახალი ბუნების მატარებლები და ეს ბუნება არის ღმერთის ბუნება, ღვთიური ბუნება. ეხლა ეს იმას არნიშნავს, რომ ჩვენ ცოდვას არ ჩავდივართ. სხეულს ისევ სიამოვნებს რაღაც ის ძველი ცხოვრებიდან მყოლებული რაღაცები, მაგრამ ნახეთ, ახალი ქმნილების საიდუმლო ის არის ძვირფასებო, რომ მორწმუნისთვის, აი ნამდვილი მაღლიდან შობილი ადამიანისთვის, ის რაც ადრე ბუნებრივი იყო, დღეს ბუნებრივი აღარ არის. განა არ ვწოდავთ, მაგრამ ცოდვაში ყოფნა ჩვენი ბუნებრივი მდგომარეობა აღარ არის. მე კითხავს ვსვავ ხოლმე, აი ადამიანი აი ცოდვაში თუ რჩება ხომ, ვეკითხები ხოლმე, აი რას განიცდი? თუ ადამიანი ამბობს, ეს ცოდვა ჩემთვის ტანჯვაა, ვიცი რომ მაღლიდან შობილი ადამიანია, რომელიც ბრძოლაშია, მაგრამ თუ ადამიანი ამბობს იმას, იცი რა არის, ეს ჩემთვის ნორმალურია, ეს ინდიკატორია იმისა, რომ ის არ ზიარებულა ღვთიურ ბუნებას, ახალ ბუნებას, იმიტომ რომ ახალი ბუნებისათვის ის რაც უჩვეულო იყო, ის რაც ჩვეული იყო, ახლა ამ ბუნებისთვის ეს უჩვეულოა. რა არის ჩვეული ახალი კაცისთვის? ახალი კაცისთვის ჩვეული არის ღმერთის სამართლიანობა, ღმერთის სიმართლე. იმის და მიუხედავად კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ წავრბოძიკდებით ხოლმე ზოგჯერ წავიქცებით, ზოგჯერ ცოდვაში ჩავარდებით, ეს არ არის ჩვენი ბუნებრივი მდგომარეობა. მეთევზეს იმიტომ ქვია მეთევზე, რომ თევზაობს. ფეხბურთელს იმიტომ ქვია ფეხბურთელი, რომ ფეხბურთს თამაშობს. ცოდვილს იმიტომ ქვია ცოდვილი, რომ ცოდვას ჩადის. ცოდვა მისი ბუნებრივი მდგომარეობაა. მართალი, იმიტომ არის მართალი, რომ სიმართლე არის ჩვენი ახალი
ბუნებრივი მდგომარეობა. ძველმა განვლო, ახლა ყოველივე ახალია. დიდება უფალი იესო ქრისტეს. ჩვენ მადლით ვართ გადარჩენილები. დაუმსახურებელი საჩუქარია ის რაც გადარჩენას, მაგრამ გადარჩენა, უბრალოდ გადარჩენა არ არის. გადარჩენის დროს ახალი ბუნების თანაზიარნი გავხდით. და ეს ახალი ბუნება არის ღვთიური ბუნება. დიდება უფალი იესო ქრისტეს. ამენ ძვირფასებო. ეკლესია არიან ადამიანები, რომლებმაც მიიღეს გადარჩენა და ცხოვრობენ ქრისტეს ბუნების მიხედვით. დიდება უფალი იესო ქრისტეს. ამენ ძვირფასებო. კარგი, იუდას წიგნი უნდა გავაგრძელოთ და ჩვენ წინა გაკვეთილზე აღარ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ჩვენ შესავალი გავაკეთეთ, ვისაუბრეთ იმაზე, ვინ იყო იუდა. თქვით ხომ რომ უფლის ძმა იუდა არის, იმიტომ რომ ის მოიხსენიებს თავისავს როგორც იაკობის ძმა არის, უფლის ნახევარი ძმა არის. გახსოვთ ხომ მათეს აღარებიდან წავიკითხეთ, აი აქ არიანო შენი ძმები და ჩამონათვალია იქ, ჩამოთვლილია იუდა, იაკობი და ჩამონათვალი არის იქ მისი ძმების სახელები. გახსოვთ ისიც ვთქვით ჩვენ რომ მის ძმებს არ სწამდათო მისი და ირწმუნეს მისი აღდგომის შემდეგ საქმე მოციქულთა წიგნიდან წავიკითხეთ, გახსოვთ რომ ზემო თვალში მისი ძმებიც იქ არიან და იმდენად თავმდაბალი არის იუდა, რომ თავის თავს ვერ აძლევს იმის უფლებას, რომ თავის თავს უწოდოს, წარმოგიდგენთ იესოს ძმა რომ იყო თან თქვენ მე. როგორი ის გვექნებოდა ხომ დამოკიდებულება, მაგრამ ის თავის თავს ამბობს რომ მე იესოს მონა ვარ, იესოს მსახური ვარ. ისე სხვათა შორის ესეც ვახსენეთ ხომ რომაელთა წერილში პავლე მოციქული ამბობს, პავლე იესო ქრისტეს მონა, იესო ქრისტეს მსახური, მოწოდებული მოციქული. და გახსოვთ რაზე ვილაპარაკეთ, პავლესის რომ გეკითხა ვინ ხარ, პავლე გეტყოდა რომ მე იესო ქრისტეს მსახური ვარ. თუ გაინტერესებს რა არის ჩემი მოწოდება, მე მოწოდებული ვარ რომ ვიყო მოციქული. დღეს 21 საუკუნის ეკლესიაში ადამიანებს რო ეცნობი, ჯერ მოწოდებას გეუბნებიან და საერთოდ არ ლაპარაკობენ იმაზე ვინ არიან. არადა ეს სწორი არ არის. მოწოდება არის მეორე ხარისხოვანი. პირველ ხარისხოვანი არის ვინ ხარ შენ, რომ შენ ძმა ხარ ჩემი და ხარ ქრისტე იესოში, რომ შენ იესო ქრისტეს მსახური ხარ და ამის მერე მოდის ხოლმე მოწოდება თუ ვინ ვარ ჩვენ მოწოდებული. ხუმრობითაც თქვი, ერთხელ ამერიკაში ყოფნის დროს ვიღაცამ სავიზიტო ბარათი მომაწოდა, იმდენი წოდება იყო ჩამოთვლილი. ესა და ეს მოციქული წინასწარმეტყველი თუ რამე არსებობს ყველაფერი იყო ჩამოთვლილი და მე რომ ვთქვა შენ ვინ ხარ რომ მე ვთხარი ცოტა შეიძლება უხეშადაც გამომივიდა, მაგრამ მე ვთხარი მე ეკლესიის მსახური ვარ. იმიტომ რომ პავლეს ქონეს დამოკიდებულება. პავლე იესო ქრისტეს მსახური, მოწოდებული მოციქული. დიდება უფალი იესო ქრისტეს. ეს ადამიანები იყვნენ უაღრესად თავმდაბალი ადამიანები და სხვათა შორის იუდას წიგნი, აი დღეს ჩვენ რამოდენიმე მუხლი უნდა გავიაროთ. მე მინდა რომ ამ ჭრილშიც ვუყუროთ. იუდა ლაპარაკობს ამ პარტავან ადამიანებზე, ამაყ ადამიანებზე, რომლებიც ყველაფერს თავიანთი ანგარებისათვის იყენებდნენ და წინა მსახურებაზეც ვამბობდით, წინა გაკვეთილზე ვამბობდი, რომ წიგნი, იუდას წიგნი აი მკაცრად აფრთხილებს ადამიანებს განდგომილების წინააღმდეგ და მე არ ვლაპარაკობ მარტო იმაზე, რომ აი განდგომილები ამას განმარტებაც სჭირდება. განდგომილი არ ვლაპარაკობ მხოლოდ იმაზე, რომ აი ვიღაცა შეიძლება განდგომილებას ჩავარდეს. არა, განდგომილების წინააღმდეგ, ანუ ადამიანები, რომლებიც განდგნენ და გვერდიდან ლაპარაკობენ, ან ნახავთ თქვენ რომ ზოგიერთი რწმენას არის განდგომილი და მაინც ეკლესიაში არის, იმიტომ რომ პავლე ამბობს რომ ისინი იუდა ამბობს რომ ისინი ლაქებად არიანო თქვენს აგაპეს აღამოებზე. გახსოვთ ხომ პირველ საუკუნეში მორწმუნეებს ჰქონდათ აგაპეს აღამოები. ეს იყო საღამოები, სადაც მორწმუნეები იკრებობდნენ, პურს ტეხდნენ, სიყვარულის საღამოს ეძახდნენ, პურს ტეხდნენ, ზიარებას ღებულობდნენ და მოზიარეობა ჰქონდათ. აგაპეს აღამოები ერქვა მათ. სხვათა შორის ნერონმა ეს გამოიყენა, რამოდენიმე რამ გამოიყენა ქრისტიანების წინააღმდეგ. გამოიყენა აგაპეს აღამოები და დაარქვა გარყვნილება მას, როდესაც მორწმუნეების დევნა უნდოდა. მორწმუნეები ბევრს ლაპარაკობდნენ სულიწმინდის ცეცხლზე და ესეც გამოიყენა ნერონმა, როდესაც რომი გადაწვა, რომ აი ეს მორწმუნეები არიან, რომლებიც ცეცხლზე ლაპარაკობენო,
და და ოჯახების დაანგრევა, გახსოვთ იესო თქვა მე მოვედი რათა გავყო. და ოჯახებს ანგრევენო მორწმუნეები და აი შეუტია პირველ საუკუნეში მიზეზები ხომ ჭირდებოდა და აი რამოდენიმე მიზეზი გამოიყენა იმისთვის რომ ეკლესია დევნილი ყოფილიყო, მაგრამ ეკლესიას მართლა ქონდა აგაპეს საღამოები. ეს იყო საღამოები, როდესაც ისინი სიწმინდეში, ზიარებაში ერთმანეთთან თანაზიარნი იყვნენ. კორინთელებში პავლე ამიტომ ეუბნებოდა მათ საყვედურს, რომ იკრიბებით არა უკეთესისთვის, არამედ უარესისთვის. იმიტომ რომ პირველ ეკლესიაში აი კასტებად იყო დაყოფილი საზოგადოება, იცით, მდიდრები და ღარიბები. ღარიბები მოდიოდნენ არაფერი ქონდათ აგაპეს საღამოებზე, მდიდრები მოდიოდნენ და ყველაფერი ქონდათ, მათ მაგიდებზე იყო სიუხვე, ღარიბებს არაფერი და პავლე ეუბნებოდა რომ განასახლები არ გაქვთ რომ იქ-ჭამოთ. რატომ შეურაცხყოფთ უკონელთ? და ეკლესიას ასწავლიდა პავლე მოციქული რომ როდესაც ეკლესია დიკრიბები და აი საღამოა, ეს უნდა იყოს მოზიაროების საღამო, როდესაც თუ გააქვს გაუნაწილე იმას, ვისაც არ აქვს. და ეს საღამო მართლა უნდა ყოფილიყო უფლის სიყვარულის საღამო, სადაც ზიარება იქნებოდა და პურის გატეხვა იქნებოდა. და ამას იმიტომ გეუბნებით რომ მინდა რომ კონტექსტს ხედავდეთ. რატომ ლაპარაკობდა იუდა, როდესაც ლაპარაკობდა იმაზე რომ ისინი ლაქებად არიან თქვენი სიყვარულის სერობებზე. მოდით ბევრ ამას რომ არ გავასრო. მოდით ჯერ განდგომილებაზე რამოდენიმე მოხდა საგიკითხავთ და შემდეგ უკვე გადავიდეთ ტექსტზე. ებრაელთა მიმართ წერილი მესამე თავის მე-12 მუხლი ძალიან საინტერესო მუხლი არის. თვალი გეჭირეთო ძმებო, ებრაელთა წერილის ავტორი ძმებს მიმართავს. რომ ვინმე თქვენთაგანს არ ჰქონდეს ბოროტი და ურწმუნო გული, რათა არ განუდგესო ცოცხალ ღმერთს. დავუკვირდით ზურფასებო? კიდევ ერთხელ წავიკითხო. თვალი გეჭირო ძმებო, რომ ვინმე თქვენთაგანს არ ჰქონდეს ბოროტი და ურწმუნო გული, რათა არ განუდგეს ცოცხალ ღმერთს. ბერძნული სიტყვა განდგომილება არის აპოსტასი. განდგომა, რწმენიდან განდგომა. და ეუბნება რომ დააკვირდით რომ რომელიმე თქვენთაგანს ძმანო არ აღმოაჩნდეს ასეთი გული. პირველი ტიმოთეს მიმართ მე-4 თავის პირველი მუხლი. ხოლო სული გარკვევით ამბობს რომ უკანასკნელ დღეებში ზოგიერთები განდგებიან რწმენისაგან, დაუჯერებენ მაცდურ სულებს და ეშმაკთა მოძღვრებას. ორი სახის განდგომილება იყო პირველ ეკლესიაში. ისინი რომლებიც რწმენისგან იყვნენ განდგომილები და მეორე რომლებიც სარწმუნოებისგან, სარწმუნოება წინამსახურებაზეც ვახსენე. რწმენას პირველ საუკუნეში ორი დატვირთვა ჰქონდა. ერთი რწმენა და მეორე რწმენაში სწავლება. რწმენაში იგულისხმებოდა სწავლება, სწორი მოძღვრება. და ბევრი იყო რომლებიც ან რწმენისგან იყვნენ გამდგრები, ან სწორი სწავლებას იყვნენ, სწორი სწავლებისადმი იყვნენ განდგომილებაში ჩავარდნილები და ორივე სახის განდგომილებას აპოსტასი, ორივე სახის განდგომილებას წმინდა წერილი განდგომილებას ეძახის. ადამიანი როდესაც ეკლესიას განუდგება, ან განუდგება ჯანსაღ სწავლებას. ხომ კარგი რამე ვისწავლე დღეს, ხომ? ორივე სახის განდგომილება არის განდგომილება. გამიგეთ ზურფასებო? ლუკას მერვე თავი მე-13 მუხლი. თვითონ უფალი ამბობს, ესენი კი კლდეზე რომ არიან, ისინია, ვინც მოისმენ სიტყვას და სიხარულით მიიღებენ, მაგრამ ფესვი არ აქვს და მხოლოდ მცირე ხანს სწამთ. განსაცდელი ჟამს კი ისევ აპოსტასი განდგებიან. გამიგეთ ზურფასებო? მეორე პეტრეს მიმართ წერილი, მეორე თავი 20-22 მუხლები. ვინაიდან თუ უფლისა და მაცხოვრის იესო ქრისტეს წოდნით ქვეყნიერების სიბილწეებში ჩამოცინებულნი კვლავ გაეხვევიან მათში და დაიძლევიან, უკანასკნელი პირველზე უარესი იქნება, უმჯობესი იქნება და არ შეეცნოთ სიმართლის გზა, ვიდრე შეეცნოთ და უკუქცეულიყვნენ მათთვის გადაცემული წმინდა მცნებებისაგან. იმ მართალი იგავის არ იყოს, იმათაც ასე მოუვათ, ძაღლი თავის ნარწყებს უბრუნდება, ხოლო ნაბანი ღორი ტალახში საგორაოდ მიდის. იუდას 1:5 მინდა შეგახსენოთ უკვე მოდით ტექსტზე გადავიდეთ, იმიტომ რომ მე რამოდენიმე მუხლი მაქვს, მაგრამ ის იქნება უკვე დროში ვეღარ ჩავეტევით. 5 იმედი მაქვს რომ 5-11 მუხლებს გავივლით დღეს და მოდით წავიკითხოთ მე-5 მუხლიდან. მინდა შეგახსენოთ უკვე ყველაფრის მცოდნეთ რომ უფალმა იხსნა ხალხი ეგვიპტის ქვეყნისგან და შემდეგ რაო, დაღუპა ვინო? ურწმუნონი.
ხოლო ანგელოზნი, რომელთაც არ დაიცვესო თავიანთი ღირსება, არამედ მიატოვეს თავიანთი სავანე, საუკუნო ბორკილებსა და წყუდიადის ქვეშ შემოინახა, რათა დიად დღეს იქნენ განკითხულნი. როგორც სოდომი და გომორა და მოსაზღვრე ქალაქები, მათ მსგავსად რომ მეძაობდნენ და აედევნენ უცხო ხორცს, საუკუნო ცეცხლით დასჯის მაგალითებად არიან დადგენილნი. ასევე დაემართებათო ამ მეოცნებებს, რომლებიც ბილწავენო ხორცს, უარყოფენ უფლებას და გმობენ ოდიდებად. მიქაელ მთავარ ანგელოზმა ეშმაკთან პაექრობისას, როცა ედავებოდა მას მოსეს სხეულისთვის, ვერ გაბედა გმობის მსჯავრის წარმოთქმა, არამედ თქვა შეგრიშხოსო უფალმა. ესენი კი გმობენ იმას, რაც არ იციან. ხორთული ტექსტია. ხოლო რაც ბუნებრივად იციან, როგორც უგუნურმა პირუტყვებმა, იმით იხსნიანო თავს. ვაი მათ, რადგან კაინის გზით დადიან, საზღაურისთვის ახვდნენ ბილყამის სტომილებას და ჯიუტობით იღუპებიან როგორც კორახი. კარგით, რთული ტექსტია, მაგრამ ვეცდები რომ ისე გადმოგცეთ ეს ყველაფერი, რომ რთულად გასაგები არ იყოს. კარგით, აი ამ პირველი რამოდენიმე მუხლიდან, მეხუთე მუხლიდან, აი რამოდენიმე მუხლი მინდა გავიარო და მინდა რომ თავარი თემა იცოდეთ ძვირფასებო. თავარი თემა არის ის ძვირფასებო, რომ ღმერთს არ აყავს, როგორ გითხრათ, ფავორიტი ადამიანები, სულიერი არსებები და ფავორიტი ადგილები. ღმერთი არის წმინდა. გამიგეთ ძვირფასებო? და რატომ მოყავს იუდას ეს სამი მაგალითი? პირველი, მეხუთე თავის მეორე ნაწილი ამბობს, რომ უფალმა იხსნა ხალხი ეგვიპტის ქვეყნიდან და შემდეგ დაღუპა ურწმუნენი. იუდა გაფრთხილებას აძლევს იმ ადამიანებს, რომლებიც განდგნენ ან რწმენაში, ან კიდე სწავლებაში. გაფრთხილებას აძლევს და ეუბნება, შეხედეთ ღმერთს. ღმერთმა საკუთარი რჩეული ხალხიდან, აი ის ხალხი, რომელიც ეგვიპტიდან გამოიყვანა. მომყვებით აზრებში? საკუთარი რჩეული ხალხი. აი რომლის გამოც ხომ მოსე გააგზავნა და რჩეული ხალხი არ დაინდო და ურწმუნონი დაღუპაო. ნახეთ მაგალითი მოყავს, რომ არავინ არ თქვას, რომ ღმერთისთვის ფავორიტი რაღაცა კასტა არსებობს. არ არსებობს ფავორიტი კასტა. ღმერთისთვის ფავორიტები არიან ის ადამიანები, რომლებსაც სწამთ დიდება უფალი იესო ქრისტეს. რომ იესო არის უფალი. ამენ ძვირფასებო. და ამბობს, რომ დაღუპა ურწმუნონი. მეორე მაგალითი მოყავს. ანგელოზებიც კი, რომელმაც არ დაიცვეს თავიანთი თავები. ნახეთ, ხედავთ თემას, ფავორიტი ხალხი, ვითომც და ის ადამიანები, რომლის გამოც ხო ამდენი რამ მოიმოქმედა, ამდენი რამ გააკეთა, წერია რომ დაღუპა ურწმუნონი. მეორე, ანგელოზებიც კი, მისი ქმნილებანი, ხო, რომლებიც აი მართლა ერთი ესაიას მე-6 თავი არის საკმარისი, ხო, რომ ნახო როგორი არსებანი არიან ის ადამიანები, ის ანგელოზები, რომლებმაც არ დაიცვეს თავიანთი თავებიო, შემოინახა განკითხვის დღისათვის. და მესამე, მაგალითად მოყავს ორი ქალაქი, სოდომი და გომორი. ქალაქები, რომლებიც ჯანყობდნენ უფლის წინააღმდეგ. და მართლაც აჯანყება მოუწყეს უფალს. გახსოვთ ხომ სოდომის და გომორის ისტორია? ორი ანგელოზი რომ მივიდა. ორი არა სამი. სამი თუ ორი იყო, ზუსტად აღარ მახსოვს. და ორნი იყვნენ თუ არ ვცდები და ეუნებიან ლოცს, რომ გამოიყვანა უნდა შევიცნოთ ისინი. ანუ გარყვნილების ქალაქები უფალო იქ ხო მრავალი ადამიანი, აბა გაიხსენეთ იონას ისტორია. ნინევეში რო ვაგზავნეს, გახსოვთ ხომ? გახსოვთ აი ღმერთის გული და დამოკიდებულება როგორი არის, რომ ეს ხალხი, რომელიც ვერ არჩევს, ხო, მარჯვენას მარცხენისგან, ხო, წადი და ელაპარაკე მათ და გახსოვთ ხომ როგორ იხსნა და იონა რასეულობა, ვიცი რომ გულმოწყალე ღმერთი იყავი და ამიტომ არ მინდოდა ვაქ ჩამოსვლა. ერთადერთი მახარებელი ალბათ, რომელიც რა ვიცი, აი რანაირი მახარებლური დამოკიდებულება ქონდა, იცოდა რომ ღმერთი იხსნიდა და ამიტომ არ უნდა წასვლა. ჩვენ დღეს როგორ ავართ? ოღონდ ღმერთმა ვიღაცა დაიხსნას და რა ვიცი, ხანსად მივდივარ და ხანსად მივდივარ, მაგრამ იონა იცის რომ ღმერთი გულმოწყალეა და ამიტომ არ უნდა რომ წავიდეს იქ.
მაგრამ რა არის მთავარი თემა? მთავარი თემა არის ის ძვირფასებო, რომ ღმერთმა არ დაინდო არც რჩეული ხალხი, არც ანგელოზები და არც ქალაქები. და იუდა ამბობს, შეხედეთ ამ ადამიანებს, შეხედეთ ამ სულიერ არსებებს და ნახეთ ეუბნება, გაუფრთხილდით თქვენ თავებს, გაუფრთხილდით რწმენას, დიდება უფალი იესო ქრისტეს. ამენ ძვირფასებო. გაუგებარი ხომ არ არის რამე? ეს სამი მაგალითი ხო გასაგებია. და შემდეგ ნახეთ ძვირფასებო, რა ტექსტი მოდის. ასევე დაემართებათო ამ მეოცნებებსაც, რომლებიც ბილწავენო ხორცს უარყოფენ უფლებად და გმობენო დიდებად. გადადის აი ძალიან როგორ გითხრათ ისეთ თემაზე, რომელიც ძალიან აქტუალური იყო და დღესაც აქტუალურად რჩება, მაგრამ არა იმ მასშტაბებით, რა მასშტაბებითაც იმ პერიოდში იყო ეს თემა აქტუალური. და გეტყვით რატომ ძვირფასებო. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ პირველ საუკუნეში ცხოვრობთ, ძველი აღთქმა არსებობს ტექსტი, მოციქულები გადაგებენ ახალ აღთქმას, არ არსებობს ახალი აღთქმა, როგორც ერთი მთლიანი, აი დღეს როგორც გვაქვს, ხომ? ჩვენ წარმოდგენაც არ გვაქვს ხოლმე ზოგჯერ რამხელა პრივილეგია აიღო ახალი აღთქმა და წაიკითხო. ბევრი ადამიანი გაურკვევლობაში იყო, ამიტომ იყო, რომ მოციქულებს სჭირდებოდათ ამდენი რამის განმარტება ეკლესიებისთვის და ძალიან ბევრი, როგორ გითხრათ, ყურის მომაქავებელი მასწავლებელი არსებობდა, რომლებიც ამბობდნენ, რომ ირწმუნე იესო ქრისტე, ერთის მხრივ ებრაელები იყვნენ, რომლებიც ამბობდნენ, რომ კი ირწმუნე ეს იესო ქრისტე, მაგრამ აუცილებელია წინა დაცვა და ჩვენ ამაზე ბევრი ვილაპარაკეთ, როდესაც გალატელთა მიმართ წერილზე საუბრობდით, მაგრამ მეორე მხარეც იყო ძვირფასებო. იყვნენ ადამიანები, რომლებიც ასწავლიდნენ, რომ ირწმუნე იესო ქრისტე, შენ შეგიძლია ისეთივე ადამიანად დარჩე, როგორიც იყავი და ბევრი მორწმუნე ძვირფასებო ბევრი მორწმუნეს გადახვეული ქონდა და ჩვენ მოგვიანებით წავიკითხავთ ბალააკზე ლაპარაკობს შემდეგ იუდა და უფრო კარგად გასაგები მერე გახდება. ნახეთ კიდევ ერთხელ იუდა რას ამბობს. ასევე დაემართება თუ ამ მეოცნებებს. ანუ ესენი არიან ადამიანები, რომლებიც სიტყვით კი არ არიან მომართულები. მეოცნებენი არიან და თავიანთი გონებით არიან. ზოგიერთი კომენტატორი ამბობს, რომ პირდაპირ გაგებით ამბობდა იუდა ამას, რომ ბევრი იყო თავისი ოცნებებით და სიზმრებით და თავიანთი გამოცხადებებით ცდილობდნენ, რომ ეკლესიაში ადამიანების გულები ეცდუნებინათ. და იუდა ამბობს, ასევე დაემართებათ აი ამ მეოცნებებს, რომლებიც ბილწავენო ხორცს. და ჩვენ ზოგჯერ გვიბრაზდებიან ხოლმე, რატო ლაპარაკობთ ამდენს ეკლესიაში, გაუფრთხილდი შენს თავს. იმიტომ რომ წმინდა წერილი ამბობს, ნუ შებილწავ ხორცს. გახსოვთ მოციქული პავლე ამბობს, რომ განაავიღებო ქრისტეს სხეულის ნაწილს და მეძავის სხეულად ვაქცევო. გახსოვთ ძვირფასებო პავლე რო ამბობს კორინთელებს ეუბნება, ნუ შეუერთდებით მეძავს, იმიტომ რომ ვინც მეძავს უერთდება, ერთი ხორცი ხდება მასთან. და ნახეთ იუდაც ამბობს და გაფრთხილებას აძლევს, რომ არიან ადამიანები, რომლებისთვისაც ხორცის სიბილწე ნორმალურად იქცა და გადაგებენ ამას. და ნახეთ ეუბნება, ასევე დაემართებათო. რა დაემართებათო? ის რაც დაემართათ ისრაელიანებს უდაბნოში, რაც დაემართათ ანგელოზებს და რაც დაემართათ სოდომსა და გომორას, ასევე დაემართებათ ამ მეოცნებებს. და კიდევ ერთ თავარ რაღაცას ამბობს ძვირფასებო. ბილწავენო ხორცსო და უარყოფენო უფლებად და გმობენო დიდებად. და მე მაგალითი მოყავს მე-9 მუხლში მიქაელ თავარ ანგელოზმა ეშმაკთან პაექრობისას, როცა ედავებოდაო მასო მოსეს სხეულისთვის, ვერ გაბედაო გმობის მსჯავრის წარმოთქმა, არამედ თქვა შეგრისხოს უფალმა. კიდევ რას ასწავლიდნენ ცრუ მასწავლებლები, განდგომილები? ასწავლიდნენ, რომ აღარ არსებობს ეკლესიაში იერარქია. და კარგად მინდა გამიგოთ ძვირფასებო. იერარქია ეკლესიაში იმიტომ არ არსებობს, რომ ვიღაცაზე მეტია. თუ ამ დამოკიდებულებით ამბობს მე, რომ მე იერარქი ვარ, ცდება ამაში. და ეს დანაშაულია. ეფესელთა მე-4 თავში წმინდა წერილი ამბობს, რომ ღმერთმა დააყენაო რაო ზოგნიერად მოციქულებად, წინასწარმეტყველებად,
მახარებლებად, მწყემსებად და მასწავლებლებად. რისთვის გააკეთავო ეს? წმინდანების აღსაშენებლად. ამენ ზურფასება. და ნახეთ, იყვნენ ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ რა საჭიროა ეკლესიაში, ან ხუცესი, ან მასწავლებელი, ან ჩვენ ხო გვაქვს ღმერთისაგან პეტრეც ამბობს, გვაქვს ოცხებულება, რაც ბევრმა არასწორად გაიგო და აღარ გჭირდებოდო ვინმე გასწავლოთ, არამედ ცხებულება გასწავლითო, ეს ისე ზურფასებო. მე როდესაც აი მარტო ვარ სადღაცას გარიყული და ისეთ ქვეყანაში ვცხოვრობ, აი მაგალითად ჩამოვედი საქართველოში ვირწმუნე და წავედი ისეთ ქვეყანაში, სადაც ეკლესია აღარ არის, ხომ? მე მაქვს ცხებულება ღმერთისაგან რომ მასწავლოს. და იცით რამდენი მაგალითი მომისმენია იმისა, რომ ადამიანები, რომლებიცაც არ აქვთ ისეთ ქვეყნებში, სადაც შეკრების უფლებას არ აძლევენ, ვერ წარმოიდგენთ როგორი მადლი მოქმედებს სული წმინდისა, აი ეს ცხებულება, რომელზეც პეტრე ლაპარაკობს. განა ჩვენ არა გვაქვს ეს ცხებულება, ჩვენ გვაქვს ეს ცხებულება ღმერთისაგან. და როდესაც სახლში ხარ და გადაშლი წმინდა წერილს, ცხებულება გასწავლის. წმინდა წერილს დაგანახებს, მაგრამ ნახეთ, ღმერთმა დაადგინა ეკლესია და დააყენა ხუთი მსახურება იმისთვის, რომ წმინდანები ჩვენ აღშენებულები ვიყოთ. რომ რაღაცეები ხომ რაც არასწორად მქონდა გაგებული და იყო რაღაცები, რაც არასწორად მესმოდა. ეკლესიაში მოსულმა ხომ მასწავლებელი იქნება, ხუცესი იქნება თუ წინასწარმეტყველი იქნება, რაღაცა კორექცია მოახდინოს. პავლეს არ უჭირდა ადამიანებისათვის იმის თქმა, რომ იესო არის უფალი, მაგრამ იცით როგორი ძალისხმევა ჭირდებოდა პავლეს იმისთვის, რომ ესწავლემინა თუ როგორი უნდა იყოს ეკლესია. როგორი ცხოვრობით უნდა ვცხოვრობდეთ ჩვენ მორწმუნეები. მეთანხმებით ზურფასებო, აბა შეხედეთ კორინთოს ეკლესიას, არაფერი არ აკლდათ. და პავლე ეუბნება სავსენი ხართ ნიჭებით. მაგრამ იქ იყვნენ ადამიანები, გახსოვთ ერთი კაცი იყო, რომელსაც მამის ცოლი ყავდა ცოლად. და პავლე ამბობს, უნდა გცხვენოდეთ ამის გამო. და ისე სხვადასხვა მეორე კორინთელთა წერილში უკვე ეუბნება, რომ ამ ადამიანზე ეუბნება, ისე კორინთელების 3 წერილი იყო ერთი დაკარგულია. ერთ წერილზე ის რაც მეორე გვაქვს, თუ არ ვცდები, მესამე უნდა იყოს. და პავლე ეუბნება, რომ ამ ადამიანზე ეუბნება, ნახეთ რამდენი რამე წარმოშვა მონანიებამ. ხომ? და ეუბნება, რომ ეს ადამიანი მიიღეთ, რომ მეტისმეტად ნაღოლმა რაო, არშთან დგასო. იმიტომ რომ პავლეს ჭირდებოდა აი ესეთი კორექციის შეტანა ადამიანების ცხოვრებაში და ეკლესია იმისთვის დაადგინა ღმერთმა, რომ ჩვენ ვილაპარაკოთ ღმერთის სიტყვა. ის ცხებულება, რომელიც შენშია და ჩემშია, ცხებულება აქაც არის იმისთვის, რომ გვასწავლოს დიდება უფალი იესო ქრისტეს. და გინდა დაიჯერეთ, გინდა არა, ეს ხუთი მსახურება არის იესოსგან მოცემული საჩუქრები, ნიჭები. საჩუქრებია. დიდება უფალი იესო ქრისტეს. იმისთვის, რომ ეკლესია აშენდეს და გაძლიერდეს და ნახეთ, იყვნენ ადამიანები, რომლებიც ამბობდნენ, რომ ნახეთ, უარყოფენო უფლებად. და კვლევარები ამბობენ, რომ 3 სფეროში შეიძლება ადამიანი უარყოფდეს ძალაუფლებას. პირველი ეკლესიური, მეორე სახელმწიფოებრივი, არა და წმინდა წერილი ამბობს, დაემორჩილეთ ხელისუფალთ. ხომ ზურფასებო. ღვთისშიშის გამო და ჩვენ კანონმორჩილი ადამიანები უნდა ვიყოთ და მესამე, ზოგიერთი თეოლოგია ამბობს, რომ შესაძლებელია იმის გამო, რომ მიქაელ მთავარანგელოზი მოყავს მაგალითად, არიციან რას უკრძალავენ და ვის უკრძალავენ ზოგჯერ ადამიანები სულიერ სამყაროშიც კი. გამიგეთ ზურფასებო. ნახეთ რას ამბობს, თუ ჩვენ ვინმეს რამეს უკრძალავთ სულიერ სამყაროში, უკრძალავთ იესოს სახელით. და აი რა მინდა ზურფასებო იცოდეთ. იუდა აქ ლაპარაკობს ამ პარტავან ადამიანებზე. ამ პარტავან ადამიანებზე, რომლებისთვისაც არ არსებობს ისე სხვათა შორის წმინდა წერილი გარკვევით ლაპარაკობს იმაზე, რომ ჩვენ აი გახსოვთ ასის თავი რომ მივიდა იესოსთან და არ არის აუცილებელია ჩემთან მიხვიდეო სახში სიტყვა თქვი და განიკურნებაო ჩემი მსახური. იმიტომ რომ მეც ძალაუფლების ქვეშ მყოფი ადამიანი ვარ, ხომ? ნახეთ, წმინდა წერილი ძალიან კარგად გვასწავლის როგორი კარგია, როდესაც იმყოფები ძალაუფლების ქვეშ და შენც ხარ ისეთი ადამიანი, რომლებსაც ვიღაცებს ასწავლი მე რაღაცას. მე კარგად მაქვს გათვიცნობიერებული და ამიტომ ვამბობ. მორწმუნეს უნდა ყავდეს ორი სფერო ყოველთვის ადამიანებისა, ორი წრე ადამიანებისა. ერთი, ვისგანაც სწავლობს და მეორე, ვისაც ასწავლის. თუ ასეთ მდგომარეობაში იქნები, არასოდეს, როგორ გითხრა, აი არ დარჩები
უნდა ყოფო და ჩვენ ამაზე ბევრი უნდა ვილაპარაკოთ. იესომ თქვა, ამით განდიდება მამაჩემი, თუ ბევრ ნაყოფს გამოიღებ და ჩვენ ბიბლიიდან რამოდენიმე მაგალითს მოგიყვანთ, აი რა არის ნაყოფი, იმიტომ რომ პავლე რამოდენიმე რაღაცაზე ლაპარაკობს, რომ ნაყოფია და ამაზე ჩვენ მოგვიანებით ვილაპარაკებთ, მაგრამ ნახეთ ზურფასებო, იყვნენ ადამიანები, რომლებიც უარყოფენ უფლებებს და ნახეთ მიქაელ მთავარ ანგელოზმა ეშმაკთან პაექრობისას როცა ედავებოდა მას მოსეს სხეულისთვის ვერ გაბედა გმობის მსჯავრის წარმოთქვა, არამედ თქვა შეგრისხოს უფალმა. ერთი რამე მინდა იცოდეთ ზურფასებო, ეშმაკს არავის და არაფრის არ ეშინია. ეშმაკს ეშინია იესო ქრისტესი და მისი სახელის. მისი სახელის წინაშე მოიდრექს ყველაფერი მოხსხილული თუ ხილავი. და ჩვენ თუ რამეს ვამბობთ, მისი სახელით ვამბობთ. დიდება უფალი იესო ქრისტეს. მე მსმენია, გიკრძალა ეშმაკო, გიკრძალა, შენგან აკრძალული არაფერი არ არის. მაგრამ იესოთი აკრძალული, იესოს სახელით აკრძალული. ეს ძალაუფლების მატარებელი სიტყვაა. იმიტომ რომ მიქაელ მთავარ ანგელოზი, წარმოგიდგენთ მთავარ ანგელოზია და მებრძოლი ანგელოზია, ერთი מחურით. გახსოვთ ხომ ძველ აღთქმაში, ერთ ანგელოზს შეეძლო ჯარების განადგურება. ხომ? მაგრამ მიქაელ მთავარ ანგელოზიც კი არ აძლევს თავის თავს იმის უფლებას, რომ თავისი ნები და თავისი სახელით რაღაცა გააკეთოს, აგიკრძალოსო შენ უფალმა. და თუ ჩვენ ვიბრძვით, იესოს სახელით ვიბრძვით. მე ამის წინებზე ბათუმის ეკლესიაშიც ვეუბნებოდი, ძალიან მიყვარს საგალობლები, სადაც ხშირად არის ნახსენების სახელი იესო. იმიტომ რომ ეს სახელი არის სახელი ყველა სახელზე მაღლა. რომლის სახელის წინაშეც მოიდრეკენ მუხლს ყველაფერის ზეციური თუ მიწიერი. იცით, მე თუ ვაკურთხებ იესოს სახელით, მე თუ ვლოცულობ იესოს სახელით ვლოცულობ. მე თუ ვეუბნები დამიცავი უფალო, შენი სახელით დამიცავი უფალო და ყველაფერს რასაც ვაკეთებ იესოს სახელით, იმიტომ რომ მე მესმის, მე არაფერი არ ვარ. და არც ეშინია მე ეშმაკს არავისი, თუ ეშინია ქრისტე იესოსი, რომელიც ჩვენშია და თუ ვიბრძვით მისი სახელით ვიბრძვით. დიდება უფალი იესო ქრისტეს. ამას ეცით რატომ ვამბობ? არიან ცრუ მასწავლებლები, რომლებიც ამბობენ, რომ აი ჩვენ რო რაღაცას ვამბობთ, ისეთი ძალაუფლებით ვამბობთ, თუ არ დააყოლებ იესოს სახელი, შენი ლაპარაკი არაფერი ძალაუფლების მატარებელი არ არის. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ რამე სულიერ სამყაროში შეგვიძლია და ვაკეთებ და ძალაუფლებას ატარებს, ხო, ატარებს იესოს სახელი. და თუ ძალაუფლებას ვატარებ იესოს სახელით. დიდება უფალი იესო ქრისტეს. იესო მე გიკრძალავ იესოს, უფალმა გიკრძალო შენ. დიდება უფალი იესო ქრისტეს. მაგრამ იუდა ამბობს, არიან ზოგიერთები, რომლებიც იმდენად არიან გაამპარტავნებულები, რომ ისინი აღარ ემორჩილებიან აღარაფერს. გინახეთ ასეთი ადამიანები, მე ვარ და ჩემი თავის ბატონი და აი დაემორჩილე ღმერთის სიტყვას. ისავლე მორჩილება და უფალი გაკურთხებს. დიდება უფალი იესო ქრისტეს. ამენ ზურფასებო, გაუგებარი ხომ არ არის რამე. ამიტომ არის ლაპარაკი აი აქ მიქაელ მთავარ ანგელოზზე, იმიტომ რომ იყვნენ ცდომილებაში ჩავარდნილი ადამიანები, განდგომილები, რომლებიც ისე იყვნენ გაამპარტავნებულები, რომ თავიანთი ძალით იბრძოდნენ. ესენი კი გმობენ იმას, რაც არ იციან, ხოლო რაც ბუნებრივად იციან, როგორც უგუნურმა პირუტყვებმა, იმით იხრწნიანო თავს. ვაი მათ, რადგან კაინის გზით დადიან, საზღაურისათვის ახვდნენ ბილყამის ცდომილებას და ჯიუტობით იღუპებიან როგორც კორახი. ეს სამი რამ გავიარო და ამით დავასრულოთ. ხო არ დაგღალით ლაპარაკეთ. მძიმე მოსასმენი ხომ არ არის? აი ვცდილობ რომ მძიმე არ იყოს. ნახეთ რა ემართებათ ასეთ ადამიანებს, რომლებიც ამბობენ რომ ჩვენ ვართ ჩვენი თავის ბატონები, არ გვჭირდება ეკლესია, არ გვჭირდება ხუცესი და ასე შემდეგ. კაინის გზით მიდიან. რა არის კაინის გზა? გასოთ კაინმა თავისი ძმა მოკლა. იმის გამო რომ ღმერთმა არ მიიღო მისი მოტანილი ძღვენი და მიიღო კაინისა. კაინის გზით დადიან. იცით ვინ არიან კაინის მსგავსი ადამიანები? ადამიანები, რომლებიც პრინციპში იმდენად არიან გაამაყებულები, რომ გაამპარტავნებულები, არ იციან თავმდაბლობის ფასი. ისე არ ვიცი, გახსოვთ თუ არა, ერთხელ წლების წინ ვისაუბრე კაინს რო ნიშანი დაადო ღმერთმა. გახსოვთ და თუ გახსოვთ რამოდენიმე სასჯელი დაუდო. ნიშანი დაადო კაინს, აი მივდივარო ახლა შენი პირისაგან და
მომკლავსო პირველი შემხვედრელი. გახსოვთ ხომ ძვირფასებო? და ნიშანი დაადო და ნახეთ რას ეუბნება კაინს. ვიდრე ნიშანს დაადებს ასეთ რაღაცას ეუბნება. დაამუშავებო მიწას და რაო? ნაყოფს არ მოგცემსო ისო. გახსოვთ ძვირფასებო? მეორე მიუსაფარი იქნებიო. და მესამე ნიშანს ადებს მას. და იცით ძვირფასებო, კაინის მსგავსი ადამიანები, რომლებიც უარყოფენ ძალაუფლებას, იცით რომ დღესაც აი ამ სამი ნიშნის მატარებლები არიან, სამი რაღაცის. პირველი, ისინი ცდილობენ რომ იშრომონ, მაგრამ მათ შრომას ნაყოფი არ მოაქვს. გინახეთ ადამიანები აი ერთი ეკლესიიდან მეორეში, მეორედან მესამეში, მესამედან მეოთხეში და გახსოვთ, შეხვედრ ხალხს მართლა ასეთი ადამიანი და მეორე, ნახეთ მიუსაფარი იქნებიო, ვერსად ვერ პოულობენ თავიანთ ადგილს. აი, სადაც არ უნდა წავიდნენ, რატომ იცით? იმიტომ რომ უარყოფენ ძალაუფლებას. მომყვებით აზრებში ძვირფასებო და მესამე, ნიშანი ადევთ. პავლე ამბობს, რომ შენიშვნები ყავდეთ ადამიანები, რომლებიც მოდიან და ეს მოძღვრება არ აქვთო. გეხმარებათ რასაც ვამბობ? ნახეთ, ეუბნება რომ კაინის გზით მიდიან. საზღაურისათვის აყვნენ ბილყამის ცდომილებას და სიტყვა ცდომილება ბილყამი რო გვესმის პირველი რაც გვესმის ანგარება. გახსოვთ ხომ მეფემ სთხოვა დამიწყევლაო ისრაელი და საზღაური უნდა და ფული აეღო და დაეწყევლა, მაგრამ ვერ წარმოთქვა წევლის სიტყვა, იმიტომ რომ რაც ღმერთმა აკურთხა, ვერ დაწყევლე. მაგრამ ნახეთ რა შეეუბნება ბილყამის ცდომილებას. რამდენს გახსოვთ ბილყამის ისტორია? გახსოვთ ბილყამის ისტორია? რა რჩევას აძლევს? იმისთვის რომ ბრძოლა მოიგო, რა უნდა გააკეთო? უნდა აცდუნო ეს ხალხი კერპსახურებითო. გახსოვთ ისრაელზე რო ეუბნება. და ეუბნება რომ ბილყამის ცდომილებას მიხვდნო. ბილყამმა როდესაც ვერ დაწყევლა, რჩევა მისცა, შეუშვი რამოდენიმე ახალგაზრდა ქალი, აცდუნებენ ისინი ისრაელს, მერე შეიტანენ ისინი თავიანთ კერპებს და თუ ისრაელი კერპსახური გახდა, იცოდა რომ ბრძოლას წააგებს. და ნახეთ, ეუბნება რომ არიან ადამიანები, რომლებიც ეკლესიაშიც კი შემოგვთ ისეთი სწავლება, რომ ადამიანებს გადაახოვინებენ ხოლმე სწორი მოძღვრებიდან კერპსახურებისკენ. მომყვებით აზრებში ძვირფასებო, რთული გასაგები ხომ არ არის. ნახეთ რა შეეუბნება ბილყამის ცდომილებას და ჯიუტობით იღუპებიან როგორც კორახის ისტორია გახსოვთ. მოსეს რო აუჯანყდა. და კიდევ ერთხელ კონტექსტუალურად, ხო კონტექსტს ნახავთ, ისევ იმას ამბობს იუდა, ისწავლეთ. სწავლა, ისწავლეთ მორჩილება. მორჩილებაში როდესაც ვლაპარაკობთ, ჩვენ არ ვლაპარაკობთ ადამიანურ მორჩილებას, ხომ? ვლაპარაკობთ ღმერთის სიტყვისადმი მორჩილებას და აი როდესაც კარგად მინდა გამიგოთ ძვირფასებო, ყველა ადამიანი სულიერ ერთი და იგივე საფეხურზე არ იმყოფება. შენ შეიძლება რაღაცები ისწავლე და მე შეიძლება რაღაცები ვისწავლე. მაგრამ იცით რამდენი ადამიანია ეკლესიაში, ეხლა იწყებს ნაბიჯების გადადგმას და იცით როგორ წალივით ჭირდებათ მორჩილება, მოსმენა, გაგონება და დაჯერება. წარმოგიდგენიათ ეკლესიაში მოსულ ადამიანებს რომ ვასწავლეთ, იცი რა არის ხუცესი არაფერია და რა ფასი აქვს ქადაგებელს თუ შენ არ გესმის და მე არ მესმის ის რომ ქადაგებლები ღვთისგან დადგენილი ადამიანები არიან იმისათვის რომ ღმერთის სიტყვა ილაპარაკონ. ამენ ზრფასება. ერთსაც გეტყვი და მე დავასრულებ. იესომ თქვა, ვინც წინასწარმეტყველს ღებულობს, წინასწარმეტყველის სახელით, რაო, მიიღებსო წინასწარმეტყველის საზღაურს. იცით, დღეს, აი რაც დრო გადის, უფრო მეტად შემოვლენ გამდგომილები, რომლებიც უარყოფენ ძალაუფლებას, უარყოფენ წმინდა ცხოვრებას, უარყოფენ ნამდვილ ბიბლიურ სოფხედველობას და ჩამოყალიბებული აქვს თავიანთი შეხედულებები და ამის გამო ხო კიდევ ერთხელ აღარ მინდოდა ამის თქმა, მაგრამ არსებობენ სულიერი ექიმბაშები. აი ლიცენზია რომ არა აქვთ ექიმობის და მაინც რომ ადრე მესმოდა ხალხი მარნეულში ჩადიოდა ხოლმე იქო ვიღაც ექიმბაშიაო. მე ძვირფასებო ამას იმიტომ არ ვამბობ რომ რაღაც მე თეოლოგიურში ვისწავლე.
15 წელი ერთ-ერთ უჭკვიანეს თეოლოგთან ერთად დავდიოდი. იცით ბიბლია 6 წელიწად ნახევარი მუხლები მესიზღვრებოდა. თანამედროვე ქართულ გამოცემაში ხომ ერთ-ერთი რედაქტორი მეც ვიყავი, ხომ? დღე-დღე მე მუხლები მესიზღვრებოდა, რამოდენიმე თარგმანში ერთდროულად გავდიოდით წმინდა წერილს და კიდევ თვლით ჩემ თავს იმ მდგომარეობაში, რომ კიდევ რამდენი მაქვს ასწავლი, ხომ, მაგრამ არ შეიძლება სულიერი ექიმბაშობა. იცით ექიმბაშებს რა ახასიათებთ? ან გამოუვათ ან არა და საბოლოო ჯამში გვამებს ტოვებენ ხოლმე, მე მათ ზურგს უკან და არსებობენ სულიერი ექიმბაშები, რომლებიც თავიანთ უკან მერე გვამებს ტოვებენ ძვირფასებო. ამიტომ არის ეკლესია ისეთი ინსტიტუცია არის და ამით გვპირდებით რომ ვასრულებთ, სადაც აღიარებული ადამიანები არიან, აი კარგად გამიგეთ, აღიარებული იმიტომ კი არა რომ აღიარება კი არაფერს არ გუმატებს, ან ჩიმედლებს და არა, მაგრამ გვაქვს უნდა გქონდეს ჩამოყალიბებული თეოლოგია, სისტემატიური თეოლოგია, არა ფრაგმენტული. და ჩვენ ზურფასებო ამაში თუ არ ვრჩებით, ხომ, ვერც მე ვერ ვიქნები ეკლესიის ნაწილი. მეც განდგომილებაში ვიქნები. კიდევ ერთხელ, ორი სახის განდგომილება. ერთი რწმენა, მეორე სწავლებიდან განდგომილება. ზოგიერთი თავის თავს მორწმუნეს ეძახის, მართლა რო შეხედავ მორწმუნე, მაგრამ განდგომილია. ჭეშმარიტებიდან არის განდგომილი ზურფასებო. და ხშირად ასეთი ადამიანები უფრო საშიშები არიან. გამიგეთ ზურფასებო? კითხვა ხომ არ გაქვთ რამე? კარგით, მოდით წამოვდგეთ ვილოცოთ და დავასრულოთ. ზეციერო მამა, მადლობა დღევანდელი საღამოსთვის, მადლობა შენი სიტყვისთვის. მადლობა რომ კეთილი ხარ, მადლობა რომ უკუნისამდეა წყალობა შენი. მადლობა შენი სიტყვისთვის უფალო. მადლობა რომ კეთილი ხარ, უკუნისამდე ხარ უფალო, კეთილი უფალო და აი ამ შენი სიკეთის გამოა უფალო, რომ შენი სიტყვა უფალო ღმერთო ბილიკებს გვისწორებს. შენ ხარ მადლი. მადლით ახსავს უფალო ღმერთო და მართლაც უფალო ღმერთო შენ ხარ ის ვისაც უფალო მართლა ვინც გვიყვარს და ვისაც ვემორჩილებით. შენი სახელი იყოს განდიდებული. მოგვეცი ღმერთო უფალო შემართება, მოგვეცი ღმერთო ძალა რო გემსახუროთ და შენი სახელი ვადიდოთ აწ და მარადის და უკუნეთი უკუნისამდე. ამენ. ამენ.